ახლა წوارდ ისეთ ეპოქაში გაივლის ეს თუ სოფელი. სიმღერა წوار მინდისფერია სოფელი როარი არა. ბებეში ძალიან უყვარდა ეს არის ეს სიმღერა. ამა ხელმებელი სულში ჩამწდობია. გაივლის ეს ახალგაზრდებს ჩვენს უკვე ასაკში შესულებს წარდგებით უფრისენაში და წარდგეთ ისე როგორც აი თუნდაც დღესაც ვეთქვით, კუშინაც ვამოდი და ხვალეც გავიმეორებთ, ხო, ვიყოთ პრინდათელი და მართალი კაცი, მოღრიალე რომივითა ღვთისმშობელში, ესეც ძალიან გაბრიელ ბერის სიტყვებია და ჩვენ მოღრიალეობამდე ბევრი გვაქნია და სიმართლე მართლა მოვხსნილოთ რა.